ჩვენ კიდრა წარმოადგენთ სტუდიის სტუმრები 15 აპრილს ბათუმის სახელმწიფო მუსიკალური ცენტრი გიწევთ სპექტაკლზე მაწანწალა ზღაპარი კარელ ჩაპეკის და ლობომირ ფელდეკის მოთხრობების მიხედვით ჩვენთან სტუმრად არიან სპექტაკლის მხატვარი თამარ ჭავჭანიძე და ბათუმის ილია ჭავჭავაძის სახელობის დრამატული თეატრის მენეჯერი მიხეილ გაბაიძე ესეთი გრძელი სტატუსი ამ შემთხვევაში მიხეილის რეჟისორი როგორც ვთქვი გახლავთ დავით მაცხონაშვილი ძირითადად დრამატული თეატრის მსახიობები არიან დაკავებული სპექტაკლში ხო მოდი მოგვიყევი რას იხილავს მაყურებელს უკვე და რა არის ზოგადად ეს მაწანწალა ზღაპარი შინაარსი ამ ზღაპრის თამდეგ ალბომას ჩვენს ასევე და ფერჩესტორება შევიდა მუსიკალური ცენტრის სცენაზე იმართება ეს პროდუქტი არის პროდუქტი არის დრამატული თეატრის კი ბატონო კი ბატონო ჩვენ ეხა ან ზღაპარს დგანთ და ეს გახლავთ ანუ თეატრს გვაქვს უკვე გზელვადიანი ასე მოკლევადიანი სტრატეგიული გეგმა და ეს არის გზელვადიანი სტრატეგიული გეგმის ნაწილი რა თვალისწინებს ну ჩვენ ამ თეატრს ძალიან ბევრჯერ ვისაუბრეთ მაყურებლის პრობლემაზე და რომ რაღაცა ძალიან ჭირს მაყურებელი და ჩვენ გან სპექტაკლებს ასე ვთქვათ როგორც იმ მაყურებელთათვის ვინც არიან ასე ვთქვათ აქტიური მაყურებელი ჩვენი თეატრის და ასევე გვინდა რომ მოზარდები და ბავშვები შემოვიდიოთ და ანუ გამოვიყვანოთ თეატრში და აი ამ ზღაპარს დგანთ მაგრამ გზელვადიანი სტრატეგიის გეგმაში გეგმის გათვალისწინებით სპექტაკლზე მე მინდა რომ თამარმა ისაუბროს უფრო აი კიდენ გამომდინარე რომ ჩვენი თეატრი უკვე აღდგომის შემდეგ შემოდის ქართული ჯგუფი და იწყებს რემონტს და ჩვენ არ გვაქვს ასე თქვა სათამაშო სცენა შესაბამისად თამაშობთ მუსიკალურ ცენტრში და მე მალბომამდე გადავხვდით იმას ხო და ეს მუსიკალური ცენტრის სცენაც ვიდრე არის უშუალო სპექტაკლზე ვისაუბრებთ დროებითია ვიდრე ის მცირე სცენა შეიძლება ჩვენ ანუ ეხლა ეს გარდამავალი პერიოდისთვისა ერთხელ ვითამაშებთ აქ სპექტაკლს თან იმათა ძალიან დატვირთული გრაფიკი აქვს და არ მოგვეცა საშუალება რომ ის კერა ბაღთხიერიანად რომ რეპეტიცია გავგვივლო და ჩვენ ამ შემდეგ ჩვენ უკვე გვექნება ახალი თეატრი ბევრჯერ ვისაუბრეთ ამ შესახებ იქ გადავიტანთ ამ სპექტაკლს და ამ პერიოდში ასევე გეგმავთ ჩვენ ხულოში ავიტანოთ ეს სპექტაკლი და ვაჩვენოთ ხულოველ მაყურებელს ძალიან კარგი ამ სპექტაკლის შესახებ მოგვიყევი ანუ რაზეა როგორი შინაარსია მოკლედ ეს არის მაწანწალათა მეფეზე რეალურად მაგრამ ანუ მივედით იქამდე რომ მაწანწალა ზღაპარია იმიტომ რომ ძალიან ბევრი მოგზაურობა აქ არის ვესტერნი მეორე გადადიან ჯუნგლებში არის მოკლედ ძალიან სანახაობრივია, იმიტომ რომ დეკორაციაც იცვლება და სულ არის ყველა წანწალებს მოგზაურობა, ყველა ამბავია და ანუ სხვადასხვა ბევრი ამბავი და არის გაჯერებული, ხო მოდი ანუ ძირითადად მოგზაურ ანუ ძირითადად მოგზაურობაა თვითონ ამ კოსტუმებზე და იმებზე რომ ვისაუბრეთ დეკორაციებზე მაშინ ამდენად რთული იყო თუ ეს ამდენად დატვირთულია სხვადასხვა სულიცხვება ცვალებადობა ხო ხში კოსტუმების რაოდენობაც ბევრია და ხშირად უწევს მსახიობს გადაცემა რადგან მრავალფეროვანია ეს ყველაფერი ხო ანუ ერთი მსახიობი აკეთებს 3-4 პერსონაჟს როლს და ანუ უწევს გაიქცეს გამოიცვალოს შემოვარდეს მოასტრავენ სხვა გზას და კოსტუმები ძალიან ფერადოვანია, ზღაპრულია. და მე მგონი საინტერესო იქნება. თქვენი მუშაობით ამ კოსტუმებზე და დეკორაციებზე და ამბობთ რთული იყო რამდენი ხანი დაგჭირდათ. ფაქტიურად 20 დღეში და 20 დღეში ზუსტად. ძალიან საიტნოჩი მუშაობთ, თან თეატრიც რემონტზეა გასული, თან დღესასწაულები დაგვენთხა და ან ძალიან დიდი მადლობა მინდა მოხადო ტექნიკურ ჯგუფს. ტექნიკურად აქ ხო ძალიან ბევრი პრობლემები და ბიჭები მხატვრები რომლებიც მუშაობენ ძალიან კარგი მხატვრობა, ძალიან კარგი კოსტუმებია, ძალიან კარგი დეკორაცია და ძალიან კარგად მუშაობს ხალხოთი თამარი. და ტექნიკურად პრობლემა იმიტომ იყო რომ იქ რაღაცა ბანამდე იყო რაღაც თანხის გადმოლი სხვასთან დაკავშირებით, აი ეს ახალი წლები და იმ თქვა შემდეგ იყო აი ჩვენი თეატრის ანუ პრობლემები, ანუ რეპეტიცია ხეირიანად ფაქტიურად ვერ გავიარეთ, მაგრამ ნუ შეიძლება ითქვას, რომ ზადარი მაინც ამ მაგრამ ამ დრომდე მუშაობა მინდა ახალგეთან გავექცევით და ისე ვაგრძელებთ. ბავშვებიც ხარ იღებენ ამაში მონაწილეობას, ხა თუ უფროსები აკეთებენ ყველა ფულს უბრალოდ. აა ასაკის ბავშვებზე გათვლილი თუ არ არის შეზღუდული აქ რაიმე? არ არის. ასაკობრივი ზღვარი არ აქვს ყველა ნებისმიერს ახსაკმელად ალბათ რომელი წლიდან იქნება უფრო პირველი, მეორე, მესამე კლასის.
მოსწავლეებისთვის, ხო, უფრო ადვილ. ხო, ამას არ აქვს არსებითი მნიშვნელობა. არსებითი მნიშვნელობა ამ ყველაფერს არა. მე ვეძავამატებ, ანუ ისე თქვენ გამომდინარე დღესასწაულებია, თან იქიდან გამომდინარე, ერთხელ თამაშობთ და თან დიდარბაში ვიხდება, ეგ სადღაც 1000 მეტი მაყურებელი შეიძლება იყოს. ამ სპექტაკლზე, ასე ვთქვათ, მოვიწვიეთ ბავშვები და ესენი გახლავთ, უბრალოდ ხალხასმით მინდა ვთქვა, ჩაფის სარეაბილიტაციო ცენტრის ბავშვები. და ან მათთვის ვითამაშებ ჩვენ ამ სპექტაკლს, გარდა ამისა მოვიწვიეთ საჯარო და კედო სკოლის მოსწავლეები და აი მის ნაწილი არის ეს, რომ აი გვინდა რომ ასე ვთქვათ, აგზარდოთ მაყურებელი, ან ბავშვებიდან ვინ მივაჩვიოთ სპექტაკლს. ანუ მოსაწვევებით ისაწვევებით იქნება პირველი. კი, პირველი თ იქნება მოსაწვევებით. ანუ რამდენი დღეა სულ? არა, ამჯერად იქნება ერთხელ 15 დღეს ხოლოდ. და შემდეგ უკვე ახალ თეატრში როცა გადმოვიდეთ, იქ აიყიდება ჩვეულებრივად ბილეთები. აჰა, ესე იგი ეს მხოლოდ საჩვენებელი და მხოლოდ ბავშვებისთვის და მხოლოდ საერთგომო საჩუქარებით გამოდის. სხვა რა გეგმები აქვს, სტრატეგია ახსენე შემდეგ ძელოდიანი გეგმა და უახლოეს მომავალში თუ იგეგმება კიდევ. ჩვენ ასევე გვაქვს მეორე სპექტაკლი ჩაშვებული, რომელზეც არაერთხელ ვისაუბრეთ, სადაც ხაულიძე დგამს სალომეას, ესეც ძალიან მალე გამოვა. ველოდებით ახალ თეატრს რომ გვითამაშოთ და ასევე ჩვენ სამხატვრო ხელმძღვანელს აქვს დაწყებული სპექტაკლი, ანუ სამუშაო პროცესშია, რასაც საიდუმლო დავტოვე და არ ვიტყვი ჯერ რა იქნება და პრინციპში ვართ აი ამ ასე თქვა სამშენებლო პროცესში. რა თქმა უნდა, უნდა გავიდეთ გასტროლებს, რაც ყველაზე მთავარია. ანუ ჩვენ რეგიონებში უნდა გავიტანოთ ყველა ის სპექტაკლი, რაც გვაქვს რეპერტუარში და რა თქმა უნდა, რასაც ხა გავაკეთებთ. პირველი რაც ნამდვილად ვიცით, მივიდივართ ხულოში. შემდეგ აუცილებლად დავალთ დედაქალაქში და თითქმის ყველა რეგიონში, სადაც კი შეიძლება რომ ვითამაშოთ. ძალიან კარგი. დიდი მადლობა. მადლობა. იყავით ჩვენი სტუმარი. ანუ ჩვენ ყოველთვის გვეგვეხიანებს და ჩვენ მაინც ვერ შევძლებ დასწრება სპექტაკლზე რამენაირად. ჩვენ გვაქვს ახლობაში გაგვიხერხეთ. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ სტუმრობისთვის.